მოგესალმებით. მე ვარ ბეგო პოეტი, ახლა თქვენთან მოვედი. ჩვენ გვინდა რომ გამოიცნოთ ერთი ფრანგი მსახიობის სახელი და გვარი ლექსში ბეგოს ექნება გამოტოვებული. აუ, იცით რა მაგარი ქალია? ვახუცია, რაღაცას დავამატებ. რა უნდა დავამატო ბეგო? მსახიობს ეხება. ხო რა, მითხარი. მოდით ყურში გეტყვით. კაი, მითხარი აბა. ვერ გავიგე. არა, ბეგო, ახლა მოდი ამაზე ლაპარაკი არ გვინდა. რატო ვახუძია? მერე აგიხსნი ამას, მოდი რა. მოდი ახლა ლექსი წაიკითხე და გამოტოვებული იქნება სახელი და გვარი. კარგი, მაშინ დავიწყებ. მშვენიერი ქალბატონი, წარმოშობით ფრანგი, 14 წლის როცა გახდა, გადაიღეს მაშინ. ჯეიმზ ბონდის ლომის გულიც მან დაიპყრო თურმე. გარეგნობა ისეთი აქვს, რომ კაცის ტვინს ურევს. ასეთია ეს ცხოვრება. ოქროს ფასი წონით ფასობს. ფიქრობ, უნდა გამოიცნოთ მსახიობი? აი ეს სახელი და გვარი თქვენ უნდა გამოიცნოთ. ჩვენ კიდე დაგემშვიდობებით. კარგად.